Turkheti Azovstalidan jarisqatsebis evakuatsiistvis molaparakebebshi ertveba. Soret Erdoganis tavrobis chartulobit elodeba konkretul dokumentis Ukraina, romelits ikneba evakuatsiis sagzao ruka da romlitats pirvel rikhshi blokirebuli Mariupolidan daqrel jarisqatsebs gamoiqvanen. Molaparakebebi ertia meore ki okupanti, romelmats araertkhel daarguya, araerti piroba. Shesabamisat qualaperi Putinzia damokidebuli chaidens omis akhal danashaulebs tu tsava molaparakebaze. Ukrainis vitsepremieris Irina Verushchukis tkmits evacuatio gegmi shemushebashi chartulia tsiteli joari da gaero. Paralelurad Ruseti ganagrzobs mshvidobiani mosakhleobis dabomboas. Amastan dges Kievis sasamartlos tsinashe omis danashaulshi braldebuli pirveli rusi jariskatsi zarstkeba. Ra xteba akhla Ukrainis sva khalakebshi, aseve Azovstaltan, ra xteba Azovstaltan dakavshirebit evacuatsiis kontekstshi Luka Khachidze mogviqveba. Iar როგორ ჩანს შედარებით რეალისტური ხდება რომ თურქეთის ჩართულობით დაიწყოს აზოვსტალიდან ევაკუაცია. Ირინა ვერეშჩუკის თქმით ევაკუაცია რამდენიმე ეტაპიანი იქნება და თავდაპირველად ქარხნის ტერიტორიას დატოვებენ მძიმედ დაჭრილები. Თუმცა ოფიციალური კიევი ითხოვს ყველა დეტალის შეთანხმებას და შესაბამის დოკუმენტზე ხელის მოწერას უნებრივია რუსეთის მხრიდან. ყირიმელი თათრების ლიდერმა მუსტაფა ჯემილევმა ცოტა ხნის წინ დაადასტურა რომ თურქეთი ამ პროცესში ჩართულობის სურვილს დიდი ხანია აფიქსირებს. Თუმცა მისივე თქმით რუსეთს აქვს ისეთი პირობები, რომელთა შესრულებასაც კიევი არასდროს დათანხმდება. Მე მივიღე აზოვის მეთაურის წერილი პრეზიდენტ ერდოღანისთვის. Სასწრაფოდ გადავთარგმნეთ თურქულად და გავუგზავნეთ თურქეთის ლიდერს. Გასულ კვირას ერდოღანის მრჩეველი უკრაინაში იმყოფებოდა. Მან ისაუბრა იმაზე, თუ რას აკეთებდნენ ისინი ჩვენი გმირებისთვის. Ერდოღანი ორჯერ ესაუბრა პუტინს. Გარდა ამისა, ერდოღანის მრჩეველი ესაუბრა რუსეთის თავდაცვის მინისტრს სერგეი შოიგუს. Მან უთხრა შოიგუს: სტამბოლის პორტში 2000 კაციანი გემი გვყავს. გემი თურქ დამკვირვებლებთან ერთად შევა ბერდიანსკის პორტში, რადგან მარიუპოლის პორტი დანაღმულია. Turkul მხარე იძლევა გარანტიას, რომ ებრძოლები დარჩებიან თურქეთში ომის დასრულებამდე. Შოიგუ თქვა, რომ ისინი თანახმარიან გაათავისუფლონ მშვიდობიანი მოსახლეობა. Ხოლო რაც შეეხება სამხედროებს, ისინი უნდა ჩაბარდნენ, რომ მათ ნორმალური მოპყრობა გარანტირებული აქვთ და ზელენსკიმ უნდა გასცეს ბრძანება ჩაბარებაზე. ერდოღანის მრჩეველმა კალინმა ამაზე უპასუხა: მთელ მსოფლიოში არც ერთ მთავარ სარდალს არ აქვს უფლება უთხრას თავის სამხედროებს, რომ ჩაბარდნენ. Შეხვედრა შედგა, რომელშიც მონაწილეობას მთავარსარდლის წარმომადგენლები, გენერალური შტაბის და თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები მონაწილეობდნენ. Და იქ ითქვა, რომ ამ სიტუაციის გადაწყვეტის სამხედრო გზა არ არსებობს. Გარღვევის ნებისმიერ მცდელობას მოყვება ძალიან დიდი მსხვერპლი. Ამიტომ გავიმეორებ, დიპლომატიური მცდელობები კი არ გრძელდება, არამედ უფრო აქტიურდება. Სწორედ ამიტომ ითხოვს ირინა ვერეშუკი, რომ არ იყოს ძალიან დიდი ზეწოლა ამ თემაზე, რადგან მიმდინარეობს ძალიან მნიშვნელოვანი მოლაპარაკება. Როდის დაიწყება ევაკუაცია, საერთოდ შედგება თუ არა, ძნელი სათქმელია. მტერი კი ისევ აგრძელებს აზოვსტალის დაბომბვას. კომბინატის ტერიტორიაზე მყოფი მებრძოლები, ექიმები ამბობენ, რომ სიტუაცია არის კრიტიკული. საკვების, წამლების სერიოზული დეფიციტია. მებრძოლები ევაკუაციის დაწყებას ითხოვენ. სხვათა შორის ამ პროცესში საუკეთესო მედიატორად ნაწილი სწორედ ერდოღანს ასახელებს, მათ შორის აზოვის პოლკის ექიმიც, რომელმაც ცოტა ხნის წინ ვიდეო მიმართვაც გაავრცელა ერდოღანის სახელზე. Მტერი არასდროს არ ჩერდება, აგრძელებს დაბომბვას. Ძალიან მძიმე მდგომარეობა ჰოსპიტალის ნაწილში, რომელიც განუწყვეტლი ვიბომბება. Ეს ბუნებრივია, კიდევ უფრო ამძიმებს დაჭრილების მდგომარეობას. Მედიკამენტები თითქმის აღარ გვაქვს, სამედიცინო ტექნიკა განადგურებულია. ტკივილ გამოყუჩებლები გვითავდება. ამიტომ ახლა უკვე გვიწევს არჩევანის გაკეთება, ვის მივცეთ მედიკამენტი. ვისაც მეტად აწუხებს ჭრილობა და უფრო ცუდად არის, ტკივილ გამოყუჩებას ისიღებს. მე ყირიმელი თათარი ვარ და თურქეთის პრეზიდენტ რეჯეფ თაიფ ერდოღანს არაერთხელ მივმართე. Სწორედ თურქეთის ჩართულობით აუცილებელია დაიწყოს ყველას ევაკუაცია. Თუ ევაკუაცია ჯერ ვერ იწყება, მაშინ ვითხოვ ცეცხლის შეწყვეტას. Თურქეთსა და უკრაინას ყოველთვის მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა და ერთმანეთს უჭერდნენ მხარს. სახელმწიფოს და თავად ერდოღანს კი დიდი გავლენა აქვს რეგიონის პოლიტიკაზე. ამ ფონზე უკრაინა ავრცელებს ცნობებს წარმატების შესახებაც. ოდესის სამხედრო ადმინისტრაციის ცნობით ხანძარი იყო გემ სვევოლოდ ბობროვზე, რომელიც კუნძულ ზმეინთან ახლოს იდგა. ცნობები ამასთან დაკავშირებით სუსტდება. Კუნძულ ზმეინთან ჩვენი მეზღვაურების წყალობით რუსების ლოჯისტიკური დამხმარე ხომალდი სევოლოდ ბობროვს ცეცხლი გაუჩნდა. ერთ-ერთი უახლესი რუსული ფლოტია. გემი გაემართა დროებით ოკუპირებულ სევასტოპოლისკენ, მაგრამ ეს ინფორმაცია დადასტურებას საჭიროებს.
Ucrainis generalul procurator am sătă așnist în gana axla informația omis mșchorple băușe bise săhep omis tătca bidan dreamde dașaudă minimum 600 ormotă 600 băuși ora 600 600 care da itzolam.